რამდენად მიზანშეწონილი და მორალურია, რომ ქვეყანაში, სადაც ადამიანები არიან შიმშილის ზღვარზე, სადაც ბოლო 10 დღის განმავლობაში ჩვენმა მთავრობამ თითოეულ ჩვენთაგანს ყველა 100 დოლარზე ჯიბიდან ამოგვაცალა 20 ლარი. სადაც პროდუქტები არის ძალიან გაძვირებული, ინფლაცია არის ძალიან მაღალი, ადამიანი იღებდეს თვენ ახევარში 153000 ლარს. უფრო რომ დაგიკონკრეტოთ, ბატონი ალექსანდრე შელია ერთ დღეში იღებს იმაზე უფრო დიდ თანხას, ვიდრე ეს არის 20 პენსიონერის შემოსავალი.